რა ხდება ჯანდაცვის სექტორში ბოლო 10 წლის განმავლობაში, როგორია ტენდენციები და რა სამომავლო პერსპექტივები აქვს სექტორს, საკითხი TBC კაპიტალმა მიმოიხილა და ამ თემებზე საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად TBC კაპიტალის უფროს ასოცირებულ მკვლევართან სალომე დეისაძესთან ერთად განვაგზობთ. მადლობა სალომე მობრძანებისთვის, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ელმაყურებას, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. პირველი ასეთი მასშტაბური მიმოხილვა ჩაატარა თქვენმა ორგანიზაციამ ამ სექტორის, როგორც ვიცით და რა აჩვენა ამ მოკვლევამ და მიმოხილვამ? აი რა გამოიკვეთა? ძირითადი მიგნებები რა არის, როგორც კონკურენციის მიმართულებით, ასევე ზომის მიმართულებით? 10 წლის განმავლობაში რა დაემართა ამ სექტორს? კი ბატონო, დავიწყოთ პირველ რიგში სექტორში არსებულ მდგომარეობას რომ შევხედოთ. გაიზარდა გამოშვება, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი 2013 წელთან შედარებით. განსაკუთრებით ბოლო წლებში არის გაზრდილი პანდემიის გამო დანახარჯე, პანდემიის გამო გამოშვება, თუმცა შემდეგ უკვე 2022-ში გვაქვს ისევ აღმავალი ტენდენცია. დარგში არსებული ალბათ საინტერესოა, ხო? დარგში არსებულ მდგომარეობას და მონაწილეებს რომ შევხედოთ, ბაზარი არის საკმაოდ დივერსიფიცირებული. მონაწილეთა მრავალფეროვნებით გამოირჩევა, ბევრი მონაწილე არის დარგში და ბაზრის წილის მიხედვით რომ შევხედოთ, ანუ მთავარი კომპანიები დაახლოებით, ანუ დიდი ცხელი კომპანიები დაახლოებით ბაზრის 40%-ამდე ფლობს, ხოლო დანარჩენი უკვე წარმოდგენილი არის 1%-ზე მეტი ნაკლები. წილი ძალიან ბევრი კომპანია, რაც გარკვეულწილად უკვე კონსოლიდაციის და შემდგომი გაერთიანებების შესაძლებლობას იძლევა სექტორში. ასევე რომ შევხედოთ სექტორში არსებულ მოგების მარჟას, რომ შევხედოთ სექტორში არსებულ შემოსავლებს, შემოსავლებიც აღმავალი ტენდენციით ხასიათდებოდა. მოგების მარჟა და EBITDA მარჟა 2021-ში განსაკუთრებით გაიზარდა, რაც გარკვეულწილად განპირობებული იყო პირველ რიგში პანდემიასთან დაკავშირებული შემოსავლების ზრდით და ასევე მნიშვნელოვანი იყო გაცვლითი კურსის ეფექტიც, რაც უკვე შემდეგ წლებში, როცა გაცვლითი კურსი დასტაბილურდა და გაცვლითი კურსის ეფექტი გაივლის და ასევე COVID პანდემიაც უკვე დასრულდა, შესაბამისად ისტორიულ მაჩვენებლებს მიუახლოვდება ეს მაჩვენებლები. აი როდის უსწრებდებით? 2023-დან უკვე მდგომარეობა 2022-შიც უკვე ველოდებით, რომ შედარებით 2021 წელთან შედარებით ის დაიწყებს უკვე წინა წლებთან დაახლოებას ეს მაჩვენებლები, თუმცა 2022-ში იმიტომ ამბობთ, რომ ჯერჯერობით ანგარიში არ არის, ხო? ჯერჯერობით აქ მნიშვნელოვანი არის, რომ გაცვლითი კურსის ყევები კლავი იყო 2022-ში და ასევე ჩვენ გვქონდა COVID პანდემიის, ანუ გარკვეული დანახარჯები 2022-შიც გვქონდა, ამიტომ ანუ ეს ეფექტები სრულად უკვე 2023-დან დაიწყებს, ესე ვთქვათ, განელებას და დასტაბილურებას. აი სამი ძალიან საინტერესოა, თქვენ თქვით, აღნიშნეთ პირად საუბარში, რომ ადარებდით ამ მონაცემებს საერთაშორისო ბაზარზე, რა ხდებოდა სხვადასხვა ქვეყანაში, როგორი ტენდენციები იყო ამ 10 წლის განმავლობაში. აი ეს ორი მიმართულება, კონკურენცია, უბრალოდ სამი გამოდის: კონკურენცია, დივერსიფიცირება და შემოსავლები და მოგება. ამ ნაწილში რა ტენდენციები ჩვენთან იყო 10 წლის განმავლობაში? დაახლოებით აი რომელი ქვეყნების ან რომელი ქვეყანათა ჯგუფის გამოცდილებას მიმეორებთ? ჩვენ არის ისინი მეორებენ ჩვენს, ასე სად ვართ? კი ბატონო, ჩვენ სხვა ქვეყნებთან მიმართებაში შევხედეთ ჯანდაცვაზე და ჯანდაცვის სერვისებზე გაწეულ ხარჯებს. ანუ ხარჯების კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, თუ რა ხდება და როგორ იცვლება მდგომარეობა სექტორში. დანახარჯები რომ შედგება სამი ძირითადი კომპონენტისგან: აქ გვაქვს სახელმწიფო დანახარჯების წილი, გვაქვს მოსახლეობის GB-დან გაწეული დანახარჯები და ასევე გვაქვს კერძო დასხვების დანახარჯები. აქ შევხედეთ უკვე სხვა ქვეყნებთან მიმართებაში როგორია ჩვენი მდგომარეობა. 2013 წლიდან მცირდება ჩვენთან წილი მოსახლეობის GB-დან გაწეული დანახარჯების. აქ თუ ქონდა 65%-იანი წილი 2013 წელს, ახლა უკვე გვაქვს 2022-ში 53%, თუმცა ეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას უკავშირდება თუ პროგრამათა ერთობლიობას თუ რა არის? ეს წილის შემცირება გარკვეულწილად არის დაკავშირებული სწორედ სახელმწიფო დანახარჯების ზრდასთან და სწორედ სახელმწიფო დანახარჯების წილის ზრდამ განაპირობა ის, რომ შემდეგ შემცირდა GB-დან გადახდება
ცხოვრების წილი მთლიან დანახარჯებში და სხვა ქვეყნებთან მიმართებაში რომ შევხედოთ, კვლავ მაღალი არის ჩვენი მაჩვენებელი მოსახლეობის ჯიბიდან გადახდების წილი. საქართველოს წილი მაღალია ევროპის სხვა ქვეყნებთან შედარებით. მნიშვნელოვანი ასევე რომ მოსახლეობის სამომხმარებელ ხარჯებში მაღალია ჯიბიდან გადახდების წილი, თუ ევროკავშირში გვაქვს დაახლოებით 4%-ის ფარგლებში, საქართველოს ეს მაჩვენებელი არის 11%-ის ფარგლებში. ასევე მაღალია მოსახლეობაში მოსახლეობის ჯანდაცვაზე გაწეული დანახარჯები. მოცულობის მხრივ მნიშვნელოვანი ცვლილება 2013 წლიდან არ გვაქვს. უბრალოდ ეფექტი რომ სახელმწიფო დანახარჯები გაიზარდა წილობრივად მოსახლეობის ჯიბიდან გაწეული დანახარჯები არის ახლა უკვე 42-43%-ის ფარგლებში. გადანაწილდა თვითონ მოცულობაში გაწეული ხარჯები წილობრივად, ხო? რაც შეეხება კერძო დაზღვევის წილი, აქ რა როლს ასრულებს და რასაჩვენებს ეს 10 წელი, როგორ იცვლებოდა და რა პერსპექტივები აქვს ამ მიმართულებას? კერძო დაზღვევის წილიც, ანუ 2013-ში ეს იყო 14%, და უკვე შემცირდა 7%-ამდე, თუმცა თუ შევხედავთ მოცულობაში მნიშვნელოვანი ცვლილება არ გვაქვს, ანუ მქონდა მერყეობა, ოდნავ იზრდება, თუმცა ეს ზრდა არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, რომ წილობრივად აისახოს მთლიან დანახარჯებში. ჯერჯერობით ჯანდაცვაზე დანახარჯების მთავარი მამოძრავებელი ძალა ამ შემთხვევაში, აი მთავარი დრაივერი, ასე რომ ვთქვათ, არის სახელმწიფო დანახარჯები. და რა შეეხება თქვენს რეკომენდაციას ან პერსპექტივას, როგორ უყურებთ ამ კერძო სექტორის, კერძო დაზღვევის განვითარებას, ან კერძო სექტორის ჩართულობის შესაძლებლობებს? აქვს შესაძლებლობა, აქვს პოტენციალი განვითარდეს რეკომენდაციის სახით? სთავაზობთ, რომ უფრო მეტად უნდა გაიზარდოს ეს წილობრივი მონაწილეობა, თუ აი რა მიდგომა გაქვთ ამ თემაზე? კი ბატონო, დაკვირვებებიდან გამომდინარე, რაც შეისწავლეთ სხვა ქვეყნების მაგალითზე. კი ბატონო, ანუ სხვა ქვეყნებს რომ შევედაროთ, მნიშვნელოვანია სწორედ კერძო დაზღვევის წილი, როცა კერძო დაზღვევა არის ძლიერი, აქ უკვე შემდეგ უკვე ჯანდაცვის სექტორი ვითარდება და ესე ვთქვათ, დანახარჯების დიდი წილის დატვირთვა არ მოდის სახელმწიფო დანახარჯებზე. ასევე დანახარჯების ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ სექტორში ზოგადად არსებული მდგომარეობა რამდენად იძლევა უკვე შემდეგ რა განვითარების პერსპექტივა არის არსებული რეგულაციების და არსებული სიახლეების ფარგლებში. როგორც იცით, დაიგეგმა ახალი DRG სისტემა, რაც უკვე დანახარჯების უფრო ეფექტიან გამოყენებას უზრუნველყოფს, თუმცა აქაც გვაქვს გარკვეულ წილად სამუშაო, იგივე ტარიფების კუთხით. მნიშვნელოვანია არის, რომ ტარიფების განსაზღვრა მოხდეს უკვე ბაზარზე არსებული მდგომარეობისგან გამომდინარე, მოხდეს მათი მუდმივი მონიტორინგი, განახლება, რომ შემდეგ უკვე კერძო სექტორმა შეძლოს ამ ახალ რეგულაციების ფარგლებში ეფექტიანად მიაწოდონ ჯანდაცვის სერვისები. თან ადეკვატური რა იყოს. აი DRG-ის ფარგლებში ტარიფების დაანგარიშებასთან ერთად კიდევ რა გამოწვევები არსებობს თქვენი შეფასებით? რა იყო ეს ძირითადი პრობლემებს ვერ და ბარიერები, მოდით ასე ვთქვათ, რაც აფერხებს ამ სექტორის განვითარებას? იყო რამდენიმე ჩამოთვლი და თქვენ გაშალეთ ეს თემები, საწო ფონდის დატვირთულობის ნაწილი, ასევე ექიმების და ექიმების თანაფარდობა. აი ეს რა პრობლემა, ჯერ რა მასშტაბებია პრობლემის, ეს რო დავანახოთ ჩვენს მაყურებელს და რა პრობლემებს იწვევს, ან შეიძლება რომ მომავალში განაპირობოს, რამდენად აისახება მიწოდების ხარისხზე? კი ბატონო, ჩვენ როცა უყურებთ ჯანდაცვის სერვისების მიწოდების მხარეს, აქ მნიშვნელოვანია ერთი, რომ კლინიკების რაოდენობა, მაგრამ მხოლოდ კლინიკების რაოდენობა და იგივე საწოლების რაოდენობა ვერ იქნება განსაზღვრელი, როგორ ფუნქციონირებს სექტორი. ანუ აქ უნდა შევხედოთ უფრო კომპლექსურად ინდიკატორებს. ამიტომ უყურებთ მაგალითად საწოლების დატვირთულობას, რომელიც საქართველოში საწოლების რაოდენობა გაიზარდა, საწოლ ფონდი გაიზარდა, რაც გარკვეულწილად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა აქაც პანდემია იყო. საწოლების რაოდენობა გაიზარდა, მაგრამ საწოლების დატვირთულობას რომ შევხედოთ, გვაქვს 50-55%-ის ფარგლებში, რაც ჩვეულებრივ ვითარებაში და არა პანდემიის დროს, ხო? იმიტომ რომ მაშინ უმუდმივად გვესმოდა საწოლების დეფიციტი, საწოლ ფონდის დეფიციტი. დიახ, ანუ პანდემიამდე პერიოდშიც იყო სადღაც 50% საწოლების დატვირთულობა, რაც რომ შევედაროთ სხვა ქვეყნებს, არის საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი, რაც გარკვეულწილად მიუთითებს იმას, რომ ის არსებული რესურსები, რაც
არის არაეფექტიანად არის გამოყენებული. ასევე მნიშვნელოვანი არის ექიმების და ექთნების რაოდენობა, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია მათი თანაფარდობა, როგორი გვაქვს. საქართველოში ექთანი ექიმის თანაფარდობა ერთთან ახლო არის, რაც მიანიშნებს საექთნო პერსონალის პოტენციურად ძლიერ დატვირთვაზე და შესაბამისად, ანუ ამ მიმართულებით ჩამორჩებით ევროპის ქვეყნებს მიზნობრივი მაჩვენებელი სტრატეგიის მიხედვით. ეს არის 2030 სტრატეგიის მიხედვით, ეს მაჩვენებელი 2.5-მდე უნდა გაიზარდოს, ანუ ამ მიმართულებით იქნება უკვე. ანუ ერთი ერთზე მოდის, ეხა ესეთი დატვირთვა და ეს ხარისხზე აისახება თუ არა. რა თქმა უნდა, ეს პაციენტის მდგომარეობის მონიტორინგზე და სერვისების მიწოდების ხარისხზე დიდ გავლენას ახდენს და რა თქმა უნდა, ექთნების დეფიციტი გარკვეულწილად აისახება უკვე მიწოდებული სერვისების ხარისხზე. და პრობლემა გამომწვევი მიზეზი რა იყო ამისი? რატომ მოხდა? რატომ შეიქმნა ეს დეფიციტი? მოთხოვნა არ არის ამ პროფესიაზე თუ გადინება გვაქვს? პირველ რიგში მნიშვნელოვანი ერთ-ერთი კომპონენტი, რომ გადინება გვაქვს კადრების, საექთნო პერსონალის გადინება მოხდა საზღვარგარეთ, რაც გარკვეულწილად განპირობებულია უკვე აქ არის ანაზღაურების მომენტი, რამაც განაპირობა საექთნო პერსონალის ქვეყნებს გარეთ გასვლა. მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი ასევე არის განათლება უკვე, რა იქნება მომავალი მიწოდება საექთნო პერსონალის. აქაც შევხედეთ ჩვენ რა იყო მიღების მაჩვენებელი ჯანდაცვის მიმართულებით, რა იყო კურსდამთავრებულთა მაჩვენებელი. 2020-ში ან ბოლო სასწავლო წელს უკვე გაზრდილი არის მიღების მაჩვენებელი, თუმცა ეს გაზრდა არის ძირითადად კერძო უნივერსიტეტების ხარჯზე და ძირითადად არის უცხოელი სტუდენტების ხარჯზე, რომელიც შემდეგ უკვე განათლების მიღების შემდეგ ნაკლებ სავარაუდოა, რომ დარჩეს საქართველოს ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა სალომე ასეთი საინტერესო მიმოხილვისთვის. ალბათ კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით თქვენ თვითონ ამ სექტორს და შეისწავლეთ კიდევ უფრო ძირფესვიანად. ჩვენი სტუმარი იყო ტიბისი კაპიტალის უფროსი ასოცირებული მკვლევარი სალომე დეისაძე.